საარქივო მასალა ანიმაცია და დადგმული ეპიზოდები ერთსაათიანი ფილმი ცისფერი ტრიოს შემოქმედებაზე და ისტორიებზე. დღეს ჩვენი სტუმრები არიან თამა საფერთელაძე, მალხაზ თავარტკელაძე და დავით აბესაძე. სწორედ ისინი ისაუბრებენ მხატვრულ, დოკუმენტურ, მუსიკალურ, ანიმაციურ ფილმებზე. Дилом შედობთ, იმიტომ რომ ქართლის ჩვენი სტუმრები. Дилოცავთ. პირველ რიგში არის არჩეულობრივ გამოცემას, რომელიც ერთდროულად ფილმიც არის და ალბომიც. ერთდროულად ხდება მისი პრეზენტაცია. განახოთ რა ჩვენო ჩემი თქვა, საკმაოდ მოცულობითია, იმიტომ რომ სამი დისკისგან შედგება, რა დისკები ესენი? აქ არის ორი DVD დისკია, ერთი არის მთელი ჩვენი მოცულიან მთელი ჩვენი ისტორია, ყველა კონცერტები აბსოლუტურად საერთო გამოსულართ, მოკლე ფილმები. და მეორე არის უბრალოდ ის ფილმი, რომელიც რომელსაც ახლა ვისაუბრებთ ჩვენ. ეს არის ფილმი, სადაც უნდა დაეტიოს 53 წლიანი ისტორია. რამდენად შესაძლებელია 1 საათიან ფილმში მოექცეს ახალი ისტორია? ისტორია არ არის. ამ ფილმში არის პრაქტიკულად ჩვენი ნამდვილი შემოქმედებითი ნაწილის დემონსტრირება, ვიზუალური დემონსტრირება, ასე ვთქვა, სიუჟეტურად აკეთები, ძალიან საინტერესო მოძებნეს რეჟისორებმა გადაწყვეტილება. ზოგიერთ სიმღერაში არის გამოყენებული უკვე არსებული ფილმებიდან ამოკრეფილი და დამონტაჟებული ვერსიები, არის ანიმაციური ნაწილი კიდე. ეს მათიხებით ახალი გადაგებულია. ხო, როგორ შეესაბამებოდა კონკრეტული სიუჟეტი, კონკრეტულ მუსიკალურ ტრანსპობილებას, აი ეს ერთ-ერთი აკეთებული კლიპების სახით. დიახ, ბატონ დავით, ანიმაცია ახსენეთ და როგორ, ანუ ეს კლიპები, ანიმაციით კლიპია აწყობილი თუ რა სახითაა ჩართული ანიმაცია ფილმში? შეიძლება ითქვას, რომ კონკრეტული სიმღერა, რომელიც ანიმაციაში გადაწყვეტილი, შეიძლება აი კლიპის დონეზე მიიღოს მაყურებელი. და კიდევ ერთხელ მე და მალხაზმა აღნიშნა და ალობა უთხრა იმბიჭებს, ვინც იმუშავა ამ ფილმზე, საინტერესო ხედვით გააკეთეს ეს ფილმი და ერთი ორი ისეთი მომენტია, რომ ალბათ მაყურებელიც არც ელოდები ადამიანს და უცხოთ აი ესეთი ხერხით დაინახა და რა. ჩვენ მქონდა ეს ჩანაფიქრი რომ გადაგვეყვა ესეთი ფილმი, რა თქმა უნდა ვერ მოიცავს მთლიან ისტორიას, ერთ საათიანი ფილმი, მაგრამ სამაგიეროდ გვაქვს სხვა დისკები, რომელშიც არის ჩვენ. როგორც ეს ალბომის პრეზენტაცია უნდა შედგეს დღეს. დიახ. სად? და ეს უნდა შედგეს კინოთეატრ ამირანში, საღამოს 10:00-ზე, 10:00-ზე დაიწყება. გარდა იმისა, რომ მოისმენენ ფილმიდან სიმღერებს, კლიპის სახით ნახავთ ამ სიმღერებს, თუ არის ინფორმაცია, რამდენად ინფორმატიულია თვითონ ცისფერ ტრიოზე? არ ვიცი, არის ისტორიების გახსენება, რომ სიმღერებს როგორ არჩევდით, ეს რამდენად? ბალხას მაგთემაზე ჩვენ იქ არ ჩართულები, ჩანართები, სადაც ჩვენ ვიხსენებთ არ გვოვლენენ ჩვენ ისტორიიდან, ჩვენ მოვლენებიდან. ეს იყო კითხვა პასუხის სახით გაკეთებული. შემდეგ რეჟისორებმა თვითონ რომ დაამონტაჟეს, იქ შევიდა გარკვეული ჩვენი მოგონებები, ჩვენი მოგზაურობის შესახებ, იქ როგორ იყო საინტერესო პრობლემა, იყო ლიგა კავშირაცისა და კავშირის. მაგას მოყვები მე, ეს კარგად მახსოვს, უკაცრავად მახსოვს, ხო არ შეგაწყვეტინე? მოდივართ შანზელიზეზე სამ არც არ დამისწრე ეს. ასაკით ეკუთვნის ბალხას ასაკით. ხო და რომ მოდივართ, ისე იგი ყოველთვის ჩვენ მქონდა ესეთი ასოცირება, რომ საფრანგეთში საერთოდ ბევრჯერ ვარ დაყოფი და ნუ ლამაზი ქალები თავის ფიზიკური აღნაგობით, მაგრამ ვერ ნახეთ თუ არ ვიცი, ქუჩაში არ დადიოდნენ. არ დააკვირდი. ამ დროს მოდის ქალბატონი, ახალგაზრდა გოგონა ქალბატონი, არ შეიძლება ითქვას, რაღაც საოცრება, მაღალი, გამფთარი, რაღაც კარგი ჩაწერებით. და ზუსტად იმ პერიოდში დაემთხვა კანის ფესტივალი და ჩვენი ფილმი გადიოდა ნატრისხე, გახსოვთ? და ახლა ჯარ ვიჩი ჩვენ ეს რიკა და ბიჭებს მეუბნები, რომ ნახეთ მეთქი რა, აი ნაღდი ფრანგი გოგონა. და გავიქეცით, რომ დამდგარიყავი და წერიდან შეგვეხედა. და მოდის ლიკა ხავჯაძე, გადავიდეთ და გამღხარდა იმასა ჩვენს და მე ის დღე ერთად გავატარეთ პარიზში. აი ეს მოგონება იყო ლიკასთან. კიდე რა არის ესეთი ისტორიები შესული? პირველი გასტროლი გერმანიაში იყო თვალსები და იმ პერიოდში როცა გასვლა საკმაოდ რთული თემა იყო საქართველოსთან. თუ არის თქვა ეს პირველი შტაბეშტილება ყოველთვის მაინც სტამას და სამახსოვრებელია და შტაბეშტავია ეს, თუმცა პირველი გასტროლი იყო ჩვენ პატარა ბიჭები ვიყავით მაშინ
ძველი იყო გასვლადთან. ეს იყო დასავლეთ ბერლინი, განსაკუთრებული ქალაქი იყო მაშინ, გერმანელებად იყო გაყოფილი თქვენ კარგად გახსოვთან. და დასავლეთ ბერლინი განსაკუთრებული კულტურის ზონებადი ქალაქი იყო. და იქ იყო ჩვენი პირველი გასტროლი. და იქ მიიღეთ ჩვენ პრაქტიკულად გერმანელების მუსიკალობაზე ახლა წეს არ არის, მე მგონია. გასაკვირი რადონის სპანელები ყავდა რა კულტურის გონერია თვითონ თავის თავი. აი ჩვენი პირველი წარმატება ჩვენთვისაც მოულოდნელი იყო, ისეთი დიდი წარმატება იყო, ეს რომ ვიხსენებთ შტაბისტინებას, ეს იყო გამომრევლებელი. დი მუსიკალურ სამყაროში არის ძალიან ხშირი ესე შემთხვევა, ჯგუფი შეიკრა, მე დაიშალა, ისე შეიკრნენ, დაიშალა. თქვენ მოდიხართ ასე მეჯგრად 72 წლიდან. ის კი არა. და მე მახსოვს ესეთი ისტორიები, საკითხული რომ პირიქით ნათხოვრობდნენ თქვენგან. ბატონ დავით. აი დათო ხავს ესეთი რა, რომ ხო მიყავთ მოყავთ. არა, ჩვენ ზღვაზე, მაგრამ ჩვენ არ მივდივართ. ჩვენ მეძერად ვდგება. ჩვენ ერთი კაცი ყავს სამაგისოთ, ჩვენ თვითონ სტატიკურად ვდგავართ ჩვენს ადგილას. აი ბატონო, ვაღიარებ რომ ქართველი მიქოიანი ვითვარ ახლა მე. დევრან სამში მომიზია სიმღერა და ას ნანო პავლოსი შესანიშნავ ხალხთან მიწერა პარტნიორობა და თავარია ჩვენ დავით ერთად თავარი კიდე ერთია ჩვენი დაშლა არ სერიოზულია რატო ნათელ მირონიც და ვთივართ თან გამყარებულია ეს როგორც არ დაგაგულდეთ მალხაზი ჩემი ნათლია თან როგორც ამბობენ მე არც მაგას ვერ მოესწრებოდი როცა პირველად წარდეთ GPS-ში ხო? მოხდა ეს ამბავი, იმ წუთში ვერ ატომ რაც გადაწყობა, თუმცა რომ ეს ხალხი ერთად უნდა იყოს ზოლო. აკაი. როგორ მაგრამ ის კი იყო რა, ისეთი რაღაცა არის ალბათ საერთო. ამ ფილმშიც გვაქვს პატარა მინიშნებები რაღაც რომ თვითონ დამოკიდებულება სიმღერის მიმართ ხა ას თავს ვიქებ არაფერი, მაგრამ მე რა მოხედულობაში, აი ის ერთი მელოდია სამიოზე ერთნაირად მოქმედებს. აი თლიან თელი არსებით გძნობ რომ ეს აი შენ უნდა იმღერო და კარგად იმღერე. თელი ცხოვრება გავატარეთ კამაჩში სამიოზე. რასთან დაკავშირებით? სიმღერის გარჩევის დროს. ნუ რა თქმა უნდა, ყოველს თავისი მოსაზრება ჰქონდა, მაგრამ ბოლოს მივდიოდით ერთ რეჟიმამდე, რომ უნდა ყოფილიყო ეს სიმღერა. სიმღერის შერჩევაც იყო ცოტა ესეთი თემა, რომ ბევრი განაცხადებული კომპოზიტორიც იყო, იმიტომ რომ ყველა სიმღერას არ მღეროდით. ან უცვლიდით კიდევაც სიმღერას ესეთი შერჩევის. ამაღლა პოპულარობის პიკი როცა ჰქონდა, რასაკვირველია კომპოზიტორებს ჰქონდათ სურვილი, რომ მათი სიმღერები გამღერა. მაგრამ ყველა სიმღერას ვერ ვიღერებდით. ჩვენ გარკვეული სტილი და ფორმა გვაქვს სიმღერის და უნდა მისადაგებოდა ჩვენს შესაძლებლობებს, ჩვენს ხმებს, ჩვენს მანერას. ამიტომ ყველა სიმღერა რასაკვირველია, რომ ვიღერა ჩვენ ზარალთებით უცხოა. ამიტომ ძალიან მკაცრად ვარჩევდით პეტუარს და ამის გამო გიხდებოდა ბერჯელ კარგი სიმღერაზეც კი გვარის თქვა, იმიტომ რომ ის თუ შენი არ არის, რაც არ უნდა კარგი იყოს, მაინც არ არის. დღეს გვაქვს შანსი, რომ მოისმინოს თქვენი ცოცხალ შესრულება, ოთარ რამიშვილის სერენადა. გთხოვთ, რომ დილის მაყურებელს მისცეთ ამ სიამოვნების საშუალებას. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს 10 საათზე კინო ამირანში შედგება ახალი ალბომისა და ცისფერ ტრიოზე გადაღებული ფილმის პრემიერა. ახსოვ შენი ნახვარ არ იმიხარო და
მოდი გრიგალ მარგა მომიშა ვერ მოვენი ვერ მიპოვე ჩემი ოდა ბაზამ ხული შემთვის გახრა გაილია სიმღერა რომელიც ძალიან უყვარს ქართულ სვენელს შესულია ის აი ამ ალბომში რომელიც პრეზენტაციას დღეს საღამო საათზე გელოდებათ კინოამირანში რა თქმა უნდა ცისფერ ტრიოზე გადაღებულ ახალ ფილმთან ცისაფერთან ერთად დაგემშვიდობები რა თქმა უნდა წარმოგიდგენთ ალბათ საღამოზე ხარ შესულებითაც ასიამოვნებთ მატიჟებთ ორივეს ორმეს მადლობა სიამოვნებით დაგემშვიდობები მოსატრო შემილა გადაგვიწერთ მადლობა